Релизის ავტორია ჯეო წერტილი საიტები წერტილი G. ბრმა პაემანი There's no doubt I was a kid. I was willing to call. Different. Yep, that's me. Yeah, that's me. Danny Valdesek. Followed by my own family. They were always trying to help. They were always trying to save you from the city. Always trying to save you from the city. Danny, what are you doing? Danny. კარგად ხარ? თვალები გაახილე. დენი. მოკდა? საყვარელო თავს როგორ გრძნობ? ყველაფერი რიგზეა. ადე კი იდიოტო. გაჩუმდი ლორენცო. მე და ქალთა იმ კატეგორიას მიკუთვნება, რომ სიყვარულო შეიძლება მოკდას თუ კი სირთხილეს არ გამოიჩენს. გამომართლებით. ონი მასიც კი დანაშაულია თავს რომ სამი თვით ადრე დავებადე. კარგად ზვირფასო. კარგად. მაგრამ როგორ ჩანს სამხრეთ მოვლენას ძალიან შარობდი. მე ყოველთვის სადღაც მეშკარებოდა. გამარჯობა დენი. გამარჯობა. მინდი მოკაჩე. ორივე ხელი კარგად მოგიდე. мама მე ახლა დენიჯერია. ურთიდან ამას ამოვიღებ. როგორც კი მას გაიგონებ, მაშინვე დაატყი. დაატყი. იდიოტო. დამაცადე. რა საკეთებ? იყოფათ. мама ძალიან შუდი ადამიანი იყო. ის დედასავით არასდროს ნერვიულობდა. კარგად ესმოდა რომ უსინათლოთა სკოლაში შეერული არ მიდოდა და ამიტომ ჩოლოღრის სკოლაში მიიყვანა. სამსახურში მისის უფლებასაც კი მაძლევდა. ფრთხილად მატარებელს უსინათლო ბავშვი მართავს. გზიდან ჩამოგვეცალეთ. ჩემს ბეჩემს ზე 20 წელი უფროსი იყო, მაგრამ თავისი შესაძლებლობები კარგად ხონდა გააზრებული. ადრეული ასაკიდანვე თავს ყალიბდა თვითონ რომ ჩემთვის ხორება ესალებინა. მიდი დენი, მოგეწონება. გეყოფა და გავიწყდა ამას წინად რაც მოხდა. აქედან მოусვი. ეს კანფეტები მხოლოდ ნამდვილი მამაკაცებისთვისაა. მიდი დენი, შეჭამე. მიდი. არა. რა იყო არ მოგწონს ზაღლის განავალი? ამთელი ისრები სანამ გავიზრდებოდით, ლერის გაგოცელები განუწყვეტლივ გრძელდებოდა. ლერი, რა ხდება? კვდება? დედა შენი მოვიდა. ჯანდაბა. ლორენცო ეს რა ჯანდაბა? დენი აქ არის. დედა, ის ხომ მაინც ვერაფერს ვერ ხედავს. სამაგიეროდ ღმერთი ხედავს ყველაფერს. თავისთავად ცხადია გავიზარდე და პრობლემები შემეკონა. შეიძლება უფრო დეტალურად ამიხსნა. ასე ძალიან რა გთ როგუნავს დენი. მე უბრალოდ მაინტერესებს. არის. ხანდახან სახეზე ხელს ვისვამ, მაგრამ მე ხვდები როგორი ვარ. შენთვის ამას მნიშვნელობა აქვს? რა თქმა უნდა, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ესეც მე ხშირად აკითხავენ ხოლმე მეგობარი გოგონები. ისინი მხოლოდ 14 წლისანი არიან, მაგრამ უკვე მეფანჭებიან. მინდა დაწუნებული ვიყო, რომ მათ ნამდვილად მოუწონვარ და ამას მხოლოდ სიბრალულის გამო არაკეთებენ. ასე მგონია 12 წლის ბიჭი ვარ, რომელიც 22 წლის მამაკაცის ხელშია გამოწყდეული. მე 22 წლის ვარ, მაგრამ ჯერ არავის თავწოლილ ვარ და გოგონების შესახებ თითქმის არაფერი ვიცი. ამიტომ მინდა დავწუნდე, რომ ურჩხულს არ გავარ. დამიჯერე დენი. ურჩხულს ნამდვილად არ გავხარ. ექიმო, დასასმელი გაიხადეთ. მაპატიე დენი. მაპატიე. ექიმო, მე ხომ დაბრუნდით, რომ ეს არ მოხდებოდა. მე ახლა ვე უბრალოდ პატარა პრობლემა მქონდა, მაგრამ ექიმო, თქვენ ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანი ადამიანი ვრძანდებით, მაშინ ვისაც ვიცნობ, მაგრამ ამავე დროს თქვენს პაციენტებზე უფრო შეშლილი ხართ. უბრალოდ ხანდახან მეც მჭირდება მოდონება და გრძნობებს ორთო გავ მაპატიე. ეს აღარგან მეორდება. პირდები. ამას ადრესთან პირდით. ვიცი. შიშობა მის თქმა არაერთხელ მომიწევს. უცნაური ხალხი ხართ, მაგრამ მაინც მიყვარ ხართ. კარგი, მაშასე. რაზე გავჩერდით? ალეთან დაკავშირებულ პრობლემებს თუ არ ჩავთვლით, ყველაფერი არც ისე ცუდად იყო. გამარჯობა დენი. გამარჯობა. რა საყვარელია. ხო. დენი,
დენი. რა? შემოდი, მამას შენთან ლაბარაკი უნდა. დაჯიქი. არ დაჯდები? არა. რა მოხდა? ძალიან გამიხარდა შენი ამბავი. რა? ეს ძალიან საშიშია. დედა. რატომ არაფერი გითხარი? გიხდები რა ზელაპარაკობ? რა ხდება ამიხსენით? იქნება ეს დენის შანსია. გაჩუმდი მერე. ფილმი ამიხსნის აქ რა ხდება? შენი საქმე არ არის. დედა მე ვიტყვი. მოკეთეთ. დენი. დღეს ექიმმა დარეკა. მისი გვარი გახსოვს? პარკინსი. არა, გეშლება. პარკინსი. არა, არა, არა. შენ თვითონ არ ელაპარაკე. მისი გვარია პიორკინსი. ექიმი პიორკინსი. ო, მან გითხრა რომ ექსპერიმენტულ ოპერაციაზე დათანხმდი, რომლის გაკეთების შემდეგ შესაძლოა მხედველობა დაგიბრუნდეს. ამიხსენ, ეს რატომ არ გითხარი? იმიტომ არ გითხარი, რომ ჯერ ბოლომდე არ არის გადაწყვეტილი. ჩემთვისაც კი არაფერი გითქვამს. ესაც ისე მნიშვნელოვანია. როგორ თუ არ არის მნიშვნელოვანი? რას ამბობ? ამის უფლებას არასდროს მოგცემთ, ეს ძალიან სარისკოა. დედა ჯობია ცხოვრებაში ერთხელ მაინც თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება. დედა სხვა გზა არ არის. იქნებ მართლა დაინახოს. საკუთარ შვილზე ცდების ჩატარების უფლებას არავის მიცემ. სადმიდიხარ? სადმიდიხარ დენი? სწორედ ამიტომ არ გეუბნებოდით არაფერს. არ მინდოდა წინასწარ გენერვიულად და იმედ გაცრუებულები დარჩენილიყავით. და საერთოდ ჯერ არ ვიცი, დავთანხმდები თუ არა. დენი. მინდა ეცოდე რომ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ შენ გვერდით ვიქნებით. ო, ვიცი, ვიცი. ასე არ არის? არ ვისადლებთ, დედა ძალიან შეა. იმას ვერ გავიხდი პასაც მე. ჩემთან ერთად ვერ წამოხვალ. კარგად მისმის რომ ამ შეშლის სამყაროში სამი ადამიანის პრობლემა არაფერს ნიშნავს. ყველაფერი შენზეა დამოკიდებული. დენი. დენი, მეგობარო. აი, ხო, ჯი. გაუმარჯოს. მოედანზე ვიღას ტიპებს თამაში უნდათ. აბა, ცოტა ფული ხომ არ გვეშვა? რა თქმა უნდა. დენი. გაგიჟდი? რასაკეთებ? მაგარი იყო. ნამდვილი ბეტმენი ხარ. სმენა ხომ კარგი გაქვს? შენია, წავედით. მიდი ჩააწოდე. Hey, you guys. ბიჭებო. ეს ის ტიპია მე რომ გითხარით. თუ მოგიგებთ, ხუთი ერთზე მოგიწევთ გადახდა. როგორ მიხდება კალათის ადარის? რა დაკითხავს გვიწყობ? Take a shot. მიდი აჩვენე როგორ უნდა თამაში. Oops. კარგი, თანახმავართ. $10 ჩამოვდივართ. 10? თუ მოიგებს $50 გადახდა მოგვიწევს. ბიჭებო, ის ხომ თხუნელასავით ბრმაა. ჩათვალეთ რომ ფული ჯიბეში გვაქვს. მზად ხარ? ჩვენ მზად ვართ. Steve Wonder იწებს. ხმას გაჰყევი დენი. აბა ვნახოთ რა შეგიძლია. დენი, მეგობარო, მაგარია. მერტო, სამი ჩაგდება ზედიზედ. ამას როგორ აკეთებს? ბიჭებო, რა სიტყვით? მოიცა, მოიცა. საოცარი ამ გონი აგებთ. აი ეს მესმის. მაგარია. დოჩა. ასე არ შეიძლება ამის დედაც. წააგეთ ბიჭებო. გადახდა მოგიწევთ. გამომართვი. რამდენია? $50. 50? ნამდვილი საოცრება ხარ. აბა. ასე თუ გაგზელდა, ჩემს სწავლას მთლიანად შენ დააფინანსებ. შეგვიძლია ჩათვალო, რომ ეს ჩვენი სტიპენდია, რომელსაც კალათბურთის თამაშისთვის გვიხდიან. ჩვენი ერია. იურდიულ სკოლაში რა ხდება? სწავლას მალე დავიწყე. ძალიან მოშედარ ვიშია. ხორცი მოიტანე. ნოხმაურობთ? შენ რა ჩემს მეგობართან შეხვედრა არ გინდა? არ მინდა. ეს გადმომიღეთ. არ მასმის რატომ არ მოგწონს ისინი? ძმას თავი დაალები. იმიტომ რომ 14 წელს არიან. უზერდებთ რა საქმე აქვს? ვერ ხვდები რა საქმე უნდა გქონდეს გოგონებთან დედა? ყველა შენს თავს მოდარა ფლორენცო.
კარგი რა დედა. მადლობა ღმერთს, საუბრობდა ისინი აქარ მოყავს. კარგი მართლა. თქვენთან ყოფნა ძალიან მიყვარს. დენის გოგო გახსოვს ქოქოსივით თეთრი ტრაკი რომ ქონდა? ღმერთო ჩემო. აბაზანა შეიწვა, ის კი ვერ მიხვდა როცა შეგრუნდა. ენჯელო. საკმარისია. კარგი, კარგი. გონი სადილობ. მართალია, მაპატიეთ მერი, მაპატიო. დენი ოპერაციის შესახებ და მე ახალს ხომ არ გვეთქვი. ჯერ ვერაფერს ვერ გეთქვით. ექიმი თქვა რომ ოჯახის მხარდაჭერა მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით მაშინ, როცა ზედმეტად არერევიან. ჩვენ ერთმანეთის მხარში დგომაზე ვლაპარაკობთ. ხო, ჩვენ წამოყვებით. არა, ჯეი გამოყვება. ჯეი მანქანა იყიდა. აბა როგორია მეგობარო? ყურები არ მომაგლიჯო. რაგაცინებს ფრთხილად. ფრთხილად. ქსიდან ჩამომეცალეთ. აბა? ხომ არ გეშინია? რასაკეთებ? ფრთხილად. სპორტიული. გაიწიეთ, გაიწიეთ. გზიდან ჩამომეცალეთ. მორჩა. მოვედით. შენია ტრანსპორტია. Chicks dig it. გოგონებსაც მოსწონთ. Hey, you're going to be alright to make it home? Yeah. აკადემი მარტო წახვალ? ო. კარგი მეგობარო, წარმატებებს გისურვებ. მადლობა. Hey, what it now? No. დაწყნარდით. ხომ დამპირდი რომ კარგად მოიქცეოდით? ნახე რას გიზამ? კარგად ხართ? კარგად ვარ. არა. Where's Doris? Doris is there. საყვარელო ძალიან თქო. ჩვიდა დაჭიქი, ხელი არაფერს ახლა. Doris is there. მესმის, ვერ ხედავთ რომ არ ძალიან. თქვენ ვერ ხედავთ რომ ბრმა ვარ. ამის დედას. მან ცუდი სიტყვა თქვა. ძალიან ცუდი სიტყვა თქვა. What happened to Doris? Doris is on the phone. მასთან უფრო შეიძლება თქვენ თავს. უცნაური ვინ გონი ვართ? კამერის სიგნალი რომელიც ათვალეშია ჩამოტაჟებული. აი ამ ჩიპისკენ მიემართება. ის ტვინის ცენტრში მაგრდება და ხედველობის ორგანოებს რეაგირებს. ანუ ჩემი თვალები ამაში არ მონაწილეობენ. არა, კამერა თავისთავად მუშაობს და იმას ორი თვალები არ არის თავი. ყველაფერი ტვინიდან მოდის. ძალიან მინდა გითხრა, თუ ოპერაცია წარმატებით ჩატარდა, ყველაფერს ისევე დაინახლა, როგორც ცნობი მეთქი, მაგრამ სამწუხაროდ ასე არ მოხდება. შენ მხოლოდ შავ თეთრი სილუეტების დანახვა შეძლებ, რაც დაბრკოლებების თავიდან აცილებაში დაგეხმარება. შეიძლება ახლოდან სახის დანახვაც შეძლო. ისმენთ? მადლობ. დიახრა, თქმა უნდა. იქი მევასე იყო, ხოვე შემოსულიყო. ვიფრი რადგან მას იცნობს, დავსტუმრო კომპლექტ იცნობს მათი. ის ჩვენი გუნდის წევრი იქნება. მოგზანდით. თხოთ. ექიმო ევას. ექიმო ბიორგენს. ამა რეჟი. დენი, გამოიცანი, ახალი სუნა მომასხია. მოგზანს. რა სიტყვი? კი, კარგი არჩევანია. თქვენ რა სიტყვი, ექიმო? ზუდი არ არის. ექიმი ევასი ყველაზე პოტენციური კანდიდატის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე პასუხისმგებელია, რომლებიც ოპერაციაზე დათანხმდნენ. მეცნიერულია რა. ჩვენი ერია. მაშინ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტა გადაგვჭა. თუ კომისია ამ ექსპერიმენტზე დაკვთანხმდა, შეიძლება პოტენციურ კანდიდატად მოგიაზროთ. კარგად დაფიქრდი, დენი. ეს ხომ ძალიან საპასუხისმგებლო გადაწყვეტილებაა. დენი, სახლში ვინმე წაგიყვანს? არა, ტაქსი წავალ. თუ თქვენ მეტყვით, საერთოდ უნდა წავიდე. რა თქმა უნდა, ხომ იცი გასასვლელი სადაცაა? დიახ, მახსოვს. გახვალ თუ არა, მაცხე უნდა წახვიდე. დაახლოებით 15 ნაბიჯს გადადგამ და ქუჩაზე მოხდები, სადაც ტაქსის გაჩერება შეძლებ. გასაგებია. შემიძლია გავაცილო? მე ტიკეტ მიმდივარ. მართოც გავარკვევ თავს დორის. მე ლიზა მქვია.
ხელჯოხის გარეშე რატომ დადის? უბრალოდ თავს უსინათლო დართვლის. ნახვამდის, დორის. წარმატებას გისურვებ, დენი. Такси. Лиза, დაგაგვიანდა. გელოდებია. არ ვინდი აქ არის? და მისტერ ფატიც. მაპატია დამავიწყდა. მომოხმართან ამის თხმას არ გირჩევ. შემომხედე? წადი, წადი. სერიოზული უსიამოვნება გელოდება. შემეშვირავი, თორემ ყოველს მოუყვები რას მალავს აწოლის ქვეშ. Арвин, გამარჯობა. გამარჯობა. მაპატია დამაგვიანდა. არა უშავს. მოდი გიხდი რომ გალოდინე. ისა ჰენდის ენაზე რა პარკობს? რა მოხდა? თქვენ ინგლისურად არსაუბრობთ ხოლმე? რა თქმა უნდა საუბრობ. მოდი მეც ლაპარაკობ ხოლმე ჰინდის ენაზე. თქვენი თქვენი ქალიშვილისთვის უფროსების პატივისცემარების უსწავლებია და არც პუნქტუალურობა. ჩემი ქალიშვილის თავი ღირსება სწორედ პუნქტუალურობაა. мама. პატივისცემას გაუცხებათ ისავლის. დასაკეთე. ჩემი კომპიუტერი. აბატე ვერ დავინახე. ის რა ბრმა? აი რა და მომეწოდე. ახლა ვიპოვე და მომიტანე. საფათ მომიტანე. ის ბრმა? ადრე თუ გვიან მაინც გაიგებდნენ რომ ბრმა ხარ. ეღოზე მკვიდია. ხოლო თიმაზე მწდებული რომ იმ თავხეთ ციფაში ვერ მოწხე. უხეშად მოგექსა? ძალიან. მაშინ ახლა მე უკან გავბრუნდე და ჭკუავასწავლოთ. არა, სხვა დროისთვის გადავდოთ. კარგია, კარგია. ღმერთო რა კარგია. ლენ, მაქანაში ვინ არის? სიუზი. სიუზი. ეგ ვინ არის? სიუზი. დენი. მეძავია. და ჩვენ ზურგს უკან ჟიმავს? ო, ასეა. დაუჯერებელია. მოსამ გზავრები არ ამყავს. მეგობარ გოგონებს საშუალებას ვაძლევ კლიენტებთან გაერთონ და ფული გააკეთონ. კლიენტებს მანქანაში სექსი მოსცენ და დამატებით კიდევ $50 იხდიან. ეს თანხა კი ჩემთვის არც ისე ცოტაა. მაგარი არა. არ გინდა რა მევჭამოთ? აბა რა სიტყვი. ამ საუნდტრეკმა მამადაზე მომიყვანა. ოპერაციაზე ბოლოს და ბოლოს დათანხმდი? არ ვიცი. დრას კარგავ. ტვინის ნახევარს. როგორ თუ ტვინის ნახევარს? მომიგხსენი, ტვინში პატარა ჩიპის იმპლანტირება ხდება. ეს რა ტვინის ოპერაცია იქნება? ო, გენიოსო, ასე. პირი გაქვს დასრული. დასაკეთებ, შემეშვი. სულ მოსრული ხარ. კარგი, საკმარისია. ბოდიშის მოხდის ფაქტორიც გათვალისწინებულია. რაც გულისხმობ. ბოდიშს გიხდით ბავშვობის მოგონებების ნახევარი წაგვეშალა. ათალი ხარ. რას გმირდებიან? ამბობენ რომ მხოლოდ შავთეთრი სილუეტების დანახვას შევძლებ. არა, არა. ჩვენ ნათელი და კაშკაშა ფერები გვჭირდება. ისე როგორც ციფრულ კამერაშია. Denver. არა, ეს დალაში მოხდა. მანის კაცი თომეს მოყოლებს გამოვიდა. სიმღერა არ მოგისმენია? მაბატია, ამ ჯენტლმენს ფოტოს გადაღება უნდა. ფოტო? დიახ, ფოტო. ფოტო. რა თქმა უნდა, სიამოვნებით. ახლა ვე გადაგიღებთ. ვსათხართ? მოიცადე. ასე ძალიან უმიჭერ. 1 2 3. შვენიერია. მადლობა. არაფრის. დიდი მადლობა. არიგატო. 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 ალიგატორი. გმადლობ. მადლობელი ვარ. მეც მადლობელი ვარ ძვირფასო. ეს ვინ არის? შენი მეგობარია? სიუზი. ეს ჩემი ძმა, დენი. რას ამბობ? ძმა? ხო.
შენ იმისთვის ოდეს მე გითქვამს რომ ძალიან სიმპათიურია. დღეს არ მითქვამს. მე რა ვთქარი? დენი, ძალიან სიმპათიური ხარ. მეც ვეთანხმები. ვიცი. Hey Danny. კარგი დენი. თუ ოდეს მე. შენ იმის მანქანაში გართობა მოგინდა. გამაგებინე, კარგი? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა უფასოდ. აუცილებლად. ის თანახმა. ო, თან ძალიან მიმზიდველია. მაგარია. კარგი ბიჭებო. კარგად ფისუნია. არ მოიწმინეთ. ყველ შევხვდებით. ამის იმედი მაქვს. შვენიერია. საოცარკალია. მის წინადადებაზე უარის თქმა რთულია. შეწყვეტე. დენი, უმატყუებ. ხელად. ორი მომიზით რომ ქალთან ჯერ არ ყოფილხარ. შენ სასახში კი ეს არაბუნებრივია ძმაო. ყველა კუნთი უნდა გაივარჯიშო, გესმის? გესმის რასაც გულისხმობ? პროსტატაზე ციფიქრე. არა, მოიცადე, მოიცადე. იცი, მოხუცებს პრობლემები რატომ უშდებათ? იმიტომ რომ სექსი აღარ აქვთ. გონია მე არ განვიცდი რომ რომანი ჯერ არავისთან ხონია. მე რომანზე არ გელაპარაკები. სექს გულისხმობ. მომისმინე დენი. ოღონდ არ მითხრა რომ ქალის გაჟი მოარგინდა. რა თქმა უნდა მინდა. ძალიან კარგი, მიხარია. მიხარია რომ მასე მიპასუხე, თორემ კი ნაღამ გული გამიჭერდა. აა, შენ არ გესმის, შეიძლება თავარი ნამდვილი გრძნობებია, სხვაფერი მჭირდება. შვენიერია, შესანიშნავი ვარიანტები მაქვს. შენი ვარიანტი ბუჩის კახვაა. არა დენი, ასეც არ არის, კარგო გუსვიპოვი. არა გონია შეძლო. ისე რა. კონი გეშინია. დასისრულელია. სექსის გეშინია. მოკეთე. და მაიც ფშიშარა ყოფილხარ. ეს ნამდვილი პაემანი უნდა იყოს, ხომ გესმის? ვახშამი, ზანთლები და ასე შემდეგ. ო, მე რა კი ჩემთან მოიყვანე. თუ ერთმანეთის მიმართ რამეს ვიგრძნობთ, ეს მოხდება, მაგრამ მხოლოდ მისი თანხმობის შემდეგ. ხო, ხო, დენი. ასეც უნდა იყოს, თორემ მე შეიძლება გაუპატიურებისთვის დაგაპატიმრონ. რაგაცინებს? რა იყო? ეს ნამდვილი ბერმანპაიმანი იქნება. 22 წელია ერთსა და იმავეზე ხუმრობ. ნუ თუ არ დაიღალე დენი. მერ. მაგრამ რა შეასწეკთ? ისე მომდე კონოს ხარო? არ მოგწონს? მართლა არ მოგწონს? თუ დამცინი. ვინ არის? არ ვიცი, მენდიქვია. ლერის ნუჯერებ. იქნებ მახინჯია. დარკე. ადეკი. კარგად გამოიყურები. აბა. ეს რა არის? აბა. მოგწონს? როგორ გამოიყურები? ნამდვილი დიოც გავხარ. ნეტა შერაგესმის. შენ ნახელავი არა? ო. რა? ახლავე გაიხადა ეს პერანგი. რატო? ჩვენიერი პერანგია. ამ შემთხვევაში არ გამოგოდგება პატარა. კიდევ ერთი ტონი სოპრანო არ გჭირდება. ტონი სოპრანო შეურაცხყოფის უფლებას არ მოხსენ. შეურაცხყოფას არ ვაყენე. საკმარისია, ნუ ჩხუბობთ. და ხდება, გამოგივინეთ. არაფერი. გადი აქედან. მისი დახმარება მინდოდა. ლერი, რა ხდება? პერანგს დაშჩის. სედმედად კაშკაშაფერია. კარგი გამოვიცდი. ეს პერანგი მევიყიდე. აი რას ნიშნავს გემოვნება. მიდი, მიდი, დაუჩხარე. ვინ არის? ჩემი ახლობლის მეგობარია. დაუჯერებელია. რა? რა მოხდა დენი? დაიფიცე რომ მახინჯი არ არის, თორემ არ წამოვალ. ხუმრობ? არა. ესე იგი არ მენდობი? ო, აღარ გენდობი. რატომ? გრაციელა მარინო გახსოვს? მორინო? ო. ზოგიერთს ძალიან სიმპატიურად მიაჩნდა. ძველი ხალხის უნი ასდიოდა. დაიფიცე. კარგი. დაგიფიცებ. მიდი. აა, ჯანდა ბარაბასრია. გეთქინა? ძალიან. No, მაშინ ეს ორივე უნდა გავაკეთოთ. არა. კი, არა. ჯერ შენ გაიჭერი. ჯერ შენ. არა. მე გაიჭერე. მე შენ გაიჭრი? არა. მაშინ წავიდეთ. კარგი. მე ერთო სასაცილოა. გმადლობ. ახლავე გააგაცნობ. ახლავე? ის არის? ო.
Маша Асеменди. Неба მომეცი წარმოგიდგინო ჩემი ძმა დენი. სასიამოვნო. გამარჯობა. ხოთ. საწყალი. ძალიან ხوار გინდა. დენი. მოდი აქ. ძალიან წუხარ. არა, არა უშავს. მართლა ძალიან წუხარ. ცოტა წავიხესო და დავშვიდები. კარგი. მამაში დაწერებული ვარ. კარგი. ესე იგი ბრმა ხარ? ხო. სენიორიტა. გმადლობ. Look, please. ძალიან ხო დავშვიდე. შეწყვიტე ტირილი. ისე რომ მე დავადებიდან ასეთი ვარ, ასე რომ პრობლემა არ არის. რა მამაც იყოფილ ხარ? იქნებ თემაში ოცოლოდ. შეზე ვისაუბროთ. ჯობიშაზე მომიყვი რამე. ბევრი არაფერი მაქვს მოსაყოლი. 25 წლის ვარ და მდივნად მუშაობ. ამბობენ რომ ძალიან გავარ მერილ სტრიპს. თუმცა შენ ხომ მერილ სტრიპი წარგინახავს? უმერთო ჩემო. უმერთო. იმედი მაქვს შემდეგი ასეთი მგრძნობიარე არ იქნება. Evening. Тот. Get out of my way. ზიდან ჩამომეცალე იდიოტო. ვერ ხედავ რომ ბრმა. Look what you. შეხედე რა ჩაიდინე. დენი, ძვირფასო, მოდი დაგეხმარები. აი ასე. კარგი, დამში. ახლავე დამში. სიარული შემიძლია. უბრალოდ დახმარება მინდოდა. წამოდი. წამოდი, კარი გააღესულებო. სასიამოვნო საღამოს როეთ. დედი. აკეთ მომზანდით? გმადლობ. მომზანდით. შევიდეთ. მაპატე. არა უშავს. შემომზანდით. ხოთ. გაგვიმარჯოს პატარა. დენი მითხარი, სპორტი გიყვარს? ვარჯიშობ? რა თქმა უნდა. რამდენ ეწევი? დაახლოებით 50 ფუნტს. შვენიერია. მიყვარს მამაკაცები, რომლებსაც იუმორის გრძნობა აქვთ. რელიზის ავტორია ჯეო წერდილი საიტები წერდილი ჯი. ახლა დედიკო დაგეხმარება. გამიღე. მე თვითონ შევჭამ, მე თვითონ. უბრალოდ მინდოდა ცოტა მოდუნებულიყავი ძირფასო. დუალეჩი უნდა გავიდე. წამოდი. არა, არა, მე თვითონ. მამა, რამდენი კვირაა დედიკოს ეს აღარ განუცდი. ძალიან მომინდა. წამოდი. უკაცრავს. დენი, ძვირფასო, დედიკო აქ არის. დენი. დენი. მიპასუხე, მიპასუხე. აი რეკურმელი. შეგძე მოხვიდე, ეს კალი გიჟია. დენი, კარი გააღე. გესმის შემი. დენი. სინიორა. ძალიან გთხოვთ. გარეთ გადით. ზახათ. სინიორეს ნუ მეძახი პაბლო. ჯობია შენ სკვერცხებზე იზრუნოს ანამ. ჯერ კიდევ მთელი გაქვს. გასაგებია? ახლა კიდე ახვი აქედან. სინიორა, დავშვიდე, ძალიან გთხოვთ. თუგნოთ დასაროს მოგვიდათ იგრას ესპრესო გესემოთ. მოშორდი. და შეიძლება საფათ უნდა მოხდე. გესმის, მალე მოდი. დენი, ტუალეტში სექსი გქონია? ლევი. ჯანდაბა. ნორმალური ხალები საერთოდ არსებობენ? ჯანდაბა გააღეთ. მერთო. ჩვენ შეხვედრაზე ძალიან ბევრს ფიქრობდი. იცი, პატარა სიურპრიზი მოგიმზადე. კარგია. დენი.
მინდა გავიგო რას გრძნობ. შენ ხომ ამ სამყაროს ვერ ხედა? ეს შენთან დაახლოებაში დამეხმარება. ხედა? თვალები ავიხვია და ვერც მე ვხედავ ვერაფერს. ლერი. დორის ისევ შეგულებაშია? ორიენტირების საოცარი უნარი გაქვთ. უბრალოდ კარგი ინტუიცია მაქვს. ვეტყვი რომ მოხვედით. ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა, დენი. ნამდვილად გინდა? დიახ, რა თქმა უნდა. მამაცური გადაწყვეტილებაა, დენი. მართლა? იმედი მაქვს, თვითმკვლელების სიაში არ ვეწერები? არა, არა, ეს ვიგულისხმე რომ ნეიროქირურგია ზოგადად რისკთანაა დაკავშირებული. ჩემი მხრიდან ამის უარყოფას ისრული იქნებოდა. რა რისკი არსებობს? ეს ჯერ არ ვიცით. დამეხმარეთ. ვფიქრობ, ექიმ ბიორკინს იმის თქმა უნდოდა, რომ შენ საკმაოდ გაბედული ადამიანი აღმოჩნდი და იმაზე დათანხმდი, რაზეც ბევრი არ დათანხმდებოდა. მისტერ ვალდესექს ბაქსამდე მივაცილებ ექიმო, თუ რა თქმა უნდა ამის ნებას მომცემს. დიახ. მითხეს რომ საკმაოდ დიდი რისკი არსებობს, მაგრამ ვიფიქრე რომ ხანდახან გარისკვაც ღირს. ხო, ხანდახან ღირს, მაგრამ ხელჯოხის გარეშე სიარულიც არ არის უსაფრთხო. ხილად კიბია. მადლობა დედა. არაფრის. გაგიმართლათ, ტაქსი უკვე აქ არის. უნდა გამოვიტყდეთ რომ ტაქსის გამო არ გამოვყევით. უბრალოდ თქვენ ლაპარაკი მინდოდა. გასაგებია, ძალიან თავაზიანი ხართ. ჩემი ძმა ლერი მომაკითხავს. მას ლიმუზინების გამქირავებელი კომპანია აქვს. ხსენიათ, ლორენცოს ლიმუზინების შესახებ? ჯერ არ მოსულა. რა იცით? აქ რომ ყოფილი იყო, ამას თქვენ საშუალო მიხდებოდით. თუ გნებოთ, სასწაულს ვიყოთ. მე არა, გმადლობ. ჩემი ავტობუსი უკვე მოვიდა, უნდა წავიდე. კარგი. ნახვამდის. ნახვამდის. კარგად. ბედნიერად. შეხვედრამდე. გმადლობ დედა. მადლობა. გემრიელად მიირთვით. კიდევ რამე თუ მოგვიტანა, შეგვიძლია საკუთარი რესტორანიც გავხსნათ. არ მოგვიწევს, რადგან ქორწილის შემდეგ ეს რესტორანი ისედაც ჩვენი გახდება. უკვე ყველაფერზე შეთანხმდით. კიდევ რაზე შეთანხმდით? შენ აქ იმუშავებს, სანამ შვილები გიყოლება. ისიც ხომ არ გადაწყვეტეთ ეს როდის მოხდება? რაც მალე მით უკეთესი. ორი გვარი ქნებოდა, ახლავე დაგვეწყო. არვინდ. ამი ხზენი ამ რესტორანში რატომ უნდა ვიმუშაო? მე მინდა რომ ექიმი გავხდე. რა იყო? რავი. გაბატია. გამიგე ჩვენ ოპტიმალურ კრიტერიუმებს კი არა პიროდრიქსი კანდიდატის პირველ მხარეს ვითვალისწინებთ. დარწმუნებული ვარ, დენი კარგად ეცნობიერებს იმასაც, რომ ოპერაცია შესაძლოა წარუმატებლად დასრულდეს. დენი, გინდა ერთად ვისადილოთ? მოპირდაპირ მხარეს პარკში ვაპირებდი გასეირნებას. ინდა ორი ხორცი და ყველი ვიყიდე. კრევიტები არ გაქვს? არა. ო, მაშინ წავიდეთ. პატარა რო ვიყავი, ჩემი ძმა ლერი მეუბნებოდა. ბავშვები პარკში თავისუფლად უნდა დარბოდნენ, რადგან ის სწორედ მათთვისაა შექმნილიო. მაგრამ ხეების შესახებ არასოდეს გაუფრთხილებელი ვარ. მას მე ხეებს ვერ ვიტან. საშინელებაა. გინდა გავისეირნოთ? საინტერესოა როგორ? გინდა უკან გამოყვე? არა, შენ წინ. წავიდეთ. კარგი. მაშინ ოდიქ. სად უნდა წავიდეთ? ბეისბოლი გიყვარს? არ ვიცი, სტადიონზე არასდროს ყოფილვარ. არ ყოფილხარ? არა. მოგეწონება, ჩვენ ერთად თამაშია. განსაკუთრებით მაშინ, როცა ამ ბალახის სურნე შეიგრძნო და ბურთის დარტყმის ხმას გაიგონებ. ძალიან მაგარია. იქნებ ერთხელ წავიდეთ კიდეც. ექიმი ოპერაციის შესახებ გესაუბრა? ნო, მათი არჩევანი კანდიდატის პირველ მხარეზე ყოფილა დამოკიდებული. მაშინ პრობლემა არ არის. ამაში კი არ ვარ დაწუნებული. დენი, მე ავადმყოფებთან ურთიერთობის დიდი გამოცდილება მაქვს, მაგრამ შენნაირი პრაქტიკაში არავინ ყოლია.
რაზგულის ხო? რა ვიცი? ადამიანებში განსაკუთრებულ გრძნობას იწვევ. თან ხელჯოხსაც არასდროს იყენებ. ვიყენებ. ო, მაგრამ ეს ძალიან იშვიათად ხდება. ხომ ვიცი რომ ეს საშიშია? თუმცა ამავე დროს ძალიან მაცდურიც. ძაღლის ყიდვაზე არასდროს გიფიქრია? მიყვარ ძაღლები, მაგრამ მათ განავალს ვერ ვიტან. იცი, შენთან თავს კარგად ვგრძნობ. იმდენად კარგად რომ შეგვიძლია ერთად ვისადილოთ? რა თქმა უნდა. რომელ მეგობართან აპირებ შეხვედრას? ჩვენ ერთად მუშაობ დედა. ნახვამდის. მადლობ. მადლობ. რა თქმა უნდა, ციგნებს კითხულობ, მაგრამ ყველაზე მეტად ფილმების მოსმენა მიყვარს. იქ არ ახსენენ ფრინველებს, სცენარებს, ცას და კიდევ უამრავ რამეს. უბრალოდ იქ ადამიანები საუბრობენ. საუბრობენ და ბორჭა. როცა ვინმე ხმამ ესმის, ცდილობ წარმოვიდგინო, როგორ შეიძლება იყოს ის. აი მაგალითად ფიქრობ, რომ შენ უნდა გქონდეს მოგლეთ შეჭრილი მუხი თმა, ასევე დიდი, ხო, დიდი შავი და საოცრად ლამაზი თვალები. ექიმ მაგითხრა არა? არა, შენმა ხმა მიგანახა. ხოლო შენმა ხმა მოკლე ვარცხლობის შესახებ კი იქიდან ვიცი, რომ მათი შეალის ხმა ჩამესმის. ახლა შენს მზერას ვერ ხედავ, მაგრამ ხვდები, რომ გამოვიცანი. დაწუნებული ვარ, დიდი და ლამაზი თვალები გაქვს. ფიქრობ, იურისტს სხვა ადამიანის სულში ჩასწვნა უნდა შეეძლოს. უსინათლოს კი ეს ისედაც ეხერხება. იმის გმა გინდა, რომ შეგძლია ჩემს სულში ჩაწვდე? რა თქმა უნდა. მაინც? არ ნანობაქ, რომ მოხვედი. მაგრამ რაღაც გაფრკოლებს. თუმცა ვერ ხვდები რა. შენ ნამდვილად შესანიშნავი იურისტი იქნები. სამედიცინო კოლეჯში ჩაბარებაზე ვოცნებობ. შემდეგ ექიმ პიორკისთან მინდა მუშაობა. რამე გიშლის ხელს? არც ისე მარტივად აა ყველაფერი. მე ხომ ქალი ვარ. ო, ეს შევამჩნი. მე ისევე როგორც ყველა ქალს, მინდა გავთხოვდე, მყავდეს ოჯახი, შვილები. ამ ყველაფერს შეთავსება არ შეიძლება? არ გამოვა. როცა ქმარ შენი არ ესმის. მაშინ ერთ-ერთი სარჩევა მოგიწევს. არა ჩვეულებრივი ქალბატონი გიმშვენებთ გვერდს, მისტერ ვალდესეკ. მადლობ, ჯეიმს. ნახვამდის. გრძნობ სამი კვარლის დაშორებით როგორ ამზადებს მისის ლუჩიანო ფეტუჩინის. იმასაც გრძნობ ბეისბოლის მოედანზე ბალახს უმკრეჭე. და კიდევ ძალიან მომწონს შენი სუნამო. შენი ღიმილიც. ადრეული გაზაფხულის სტრუნას გრძნობ. ნუ სულელობ. აქ ვინმე არის? არა, მარტონი ვარ. ეს საუკეთესო საღამოა ჩემს ცხოვრებაში. იმედი მაქვს შენს ყველაფერი ხარ. შესანიშნავი საღამო იყო. კარგი, გმადლობ. ყველაფერს შევამოწმოთ. გონი ზეთი ჟონავს. აბა, მომიყევი. ის ყველაზე საოცარი ხალი ამ ქვეყანაზე და არაჩვეულებრივი ღიმილი აქვს. დენი, როგორ მიხვდი რომ არაჩვეულებრივი ღიმილი აქვს? რამნიშნულობა აქვს? მე გავიგონე. მისი ღიმილის ხმა გავიგონე. ბები,
Tu ასეა ჩემთან რატომ არ მოიყვანე? არა, სექსი არ არის თავი. შვენიერია. ფული და გარეგნობას რაღაცას ნიშნავს. Hey Mike. დაიღო. ჭერიდან ლაქების ამოყვანა არ დაგავიწყდეს. კარგი. დაუჯერებელი. რა არის დაუჯერებელი? გაწითლდი. მე? გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან ლამაზია. გმადლობ. ჰემფრი ბოგარტი მოგწონს? კი, ბოგარტი მომწონს. წამოდი პატარაო. დენი უნდა წავიდე. არა, არ წახვიდე. ეს ასეთი გრძნობა, არავის მიმართ არ განვიცდია. შეხვდებით, არა? ხო. ნახვამდის. ნახვამდის. როცა პენსიაზე გავალ, ერვინდი ჩემს ბიზნესს ჩაუდგება სათავეში და ერთგული მეუღლის დახმარებით ოჯახის უზრუნველყოფას შეძლებს. ერვინდი ინდივიდუალია და მის უნარსა და შესაძლებლობებში ეჭვი არავის ეპარება, ისევე როგორც მისი მომავალი მეუღლის ერთგულებაში. შენი ძალიან მომაყობ, დენი. ერთი იმიტომ, რომ ოპერაციაზე დათანხმდი. და მეორეს შენ ძლიერი ფესვები გაქვს. რას გულისხმობს? გვერცხებს. დაიგოს ის როლეს მეორები. მადლობა мама. შენს მადლობ ლერი. უნდა გაგავთხილოთ რომ ოდესმე. თუ ისე მოხდა რომ ქენი სახეების დანახვა შეძელი და ულამაზები აღმოჩნდებით. სახლიდან გავიქცევი. რა? ო. გაგიმარჯოს. ექიმა პიორგის მომითხრა რომ ყველაფრის დანახვა შევძლებ. რაც შემირგვლივა. სახეების გარჩევაც კი შემეძლება. შენ სახეს დავინახო. და მეცოდინება როგორ გამოიყურები. მხოლოდ მამაკაცებს შეუძლიათ ჩვენი გახარება ანატირება. მითხარი არვინდ მარა გაწენინა. დედა არვინდი არაფერ შუაშია. ის ინდუსია? ის ინდოელიც კი არ არის. ამ ქვეყანაში ჩამოსვლიდან 6 წლის შემდეგ ერთი ამერიკელი მამაკაცი გავიცანე. ძალიან ლამაზი იყო, კინომსახიობს გავდა. როცა მის გვერდით ვიყავი, გული საშინლად მიცემდა. დედა, მერე რა მოხდა? მან ლამაზი ამერიკელი გოგონა გაიცნო. მოსაყოლი მეტი არაფერი მაქვს. ღმერთს მადლობას ვწირავ, რომ მალე მამა შენს შევხდი. ძალიან მიყვარხარ და მინდა ბედნიერი იყო. მაგრამ არვინც შენ დაჰპირდი, რომ ცოლად გაჰყვებოდი. და შენვე უნდა გადაწყვიტო, დანაპირებს შეასრულებ თუ არა.
შვილო. I'm sorry. მაპატიე რომ ადრე არ გითხარი. ლიზა რას ლაპარაკობ? არაფერი მესმის. დენი. შენ გვერდით თავს კარგად ვგრძნობდი. იცი, ადრე ასეთი რამ არასდროს განმიცდია. მაგრამ მე დანიშნული ვარ. და უნდა გართხოვდე. თხოვდები? ამას ატომ მეუნები. ერთმანეთს ვეღარ შეხვდებით. ამას ახლა უნდა ვიგებდე. არ მესმის. მაპატიე. ვიცი რომ ადრე უნდა მეთქვა. ის კაცი გიყვარს? გიყვარს? ის კარგი ადამიანია დენი. გიყვარს თუ არა? რატომ არ პასუხობ? საქმე ამაში არ არის. სიყვარული არაფერს უაშია. ჯობია პირდაპირ მითხრა რომ ჩემნაირი ბრმის გვერდით ყოფნას. ნორმალური მამაკაცის ცოლობა გირჩევნია. დენი, შენი კარგად მესმის. საშინელებაა, როცა იმედგაცრუებული რჩები. მაგრამ ახლა უნდა დამშვიდე და წარმოიდგინე, რომ ეს ათი უარყოფითი პასუხიდან ერთ-ერთი იყო. ყოველ ათარაზე ერთი ჰო მოდის. ასე რომ ნეგატიურის მერე აუცილებლად მოხდება რაიმე პოზიტიური. დამიჯერე, დენი, ეს მარტივი არითმეტიკაა. მომიცადე? ყურადღება? დაწყმა! არის! მაგარია. ეს უნდა დავუმუშავოთ. დიდი ფულის მოგების სუნი მცემს. მითხარი, რა იყო? მითხარი, შენთვის სულერთია ბრმა რომ ვარ? რა თქმა უნდა. სკოლაში რომ გიწევდა ჩემი დახმარება? გასაგებია. გოგონები გაგახსენდა. უბრალოდ იმის გაგება მინდა. ბაბატე დენი, მაგრამ ქალების არაფერი გაგება. ასე არ არის. თუ ისინი ვერაც რომერებენ, რა მაგარი მოთამაშე ხარ? დაიკიდე. ვოლოთეს შენი ჰორმონების ბრალია. მოდი ერთით სადოთ. სად მივდივართ? ხოთ. ვოლოთ გასაინება მინდა. გონი შენს ოჯახსაც. არვინდ. ლიზა, ყველაფერი გზია. ეს ისეთი ლამაზი ხარ. შენს კერძებ გიჟდები, შეიძლება შევეხო. რა ჩერდი? დამოხდა, ჩვენ ხომ არ დაქორწინებით. ვიცი, მაგრამ უნდა დავიცადოთ. არვინდ? არვინდ? მაპატი. არვინდ? არვინდ? მომისმინე. 9 10 11 12 13 ლერი, აცი. მაპატი, მაპატი. დავდოთ. აი ასე. შვენიერია. ადეკი. ოჩეხ. დაგეხმაროთ? არა, არა, ყველაფერი რიგზია. გაგი, ახლა შენი ჯერია. 1 2 კარგია. 3 4 შვენიერია. 5 მაგარი ხარ. საკმარისია. მიდი კიდევ ერთხელ. სტამბეჭდავია. დენი, საშხაფეში წავედით. კარგი. და ამის საინტერესო ჩარტი, მაგალითად ჯეიმს დინი. კარგი. თმაზე გამიკეთე. ისეთი არაფერი. მომიცე. ლერიმ დღეს ვინ მოგიმზადა? ახლა ვიღე. თხილად. რელიზის ავტორია ჯეო წერდილი საიტები წერდილი ჯი. ლერი მითხარა რომ რაღაც მომსახურების ბიუროში მუშაობთ. კონკრეტულად რა საქმეა, დოლი? მომსახურების ბიუროში?
გაინტერესებთ, რა საკეთე? Dolores Sigismund? Yeah, it's 500. Ара ტაქსის ფული არ შედის. დამირეკეთ 2 საათში. 2 hours. Ара. No, I don't do senior. მაგას არ ვაკეთებ senior. მერთო. არა. დიახ, ის არაჩვეულებრივი იყო. დარი. Dolores-ი სად არის? მე შეიძლება გითხარი. მერთო ჩემო. მოვითხარი, არანაირი მეძავი მეთქი. დენი მანქანა ჩაჯი. ჩაჯი მანქანაში მეგუბარო. დენი, ყველაფერი გზია? არა. მიდი. ჩაჯი მანქანაში. სენიორ. მადლობ. ნამდვილი გიჟი ხარ. მოგედა და მანქანა ჩაჯი, იდიოტო. დენი, მე მხოლოდ ჩენი დახმარება მინდოდა. დახმარება? ხო, ვიფიქრე რომ ეს გზა უცილებლად უნდა გაგებლო. კიდევ მაქვს ერთი ვარიანტი. ვერ წარმოიდგენ რა მაგარი ქალია. ჩემი ახალი კლიენტია. ძალიან სექსუალური. არა. კარგი. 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 ლამაზია? ხომ გითხარი? კარგი, უნდა ერთი პირობით. რა პირობით? მე ბრმა არ ვარ. გაგიჟდი? ეს ძალიან სარისკოა. და აზრსაც ვერ ხედავ. აზრს ვერ ხედავ? მოდი ყველაფერი აშკარაა. ასე არ არის. ისინი ბრმა მომაკაც ხდებიან. მე კი მათი სიბრალური არაფერი მჭირდება. რა არის გავგებარი? იმის თქმა გინდა რომ თანაგზნობა არ ჭირდება? ხელს ახოზი მომეც. როგორც იქნა მეხდე. ნამდვილად გაართმევ თავს? ო პრობლემა. ზათხარ? მარჯვენ უნდა წახვიდე. მარჯვენ ახსოვს. 2 3 4. მოიცადე, ახლა მითხარი შენგან მარცხნივ რა არის? დიდი მადლობა ლერი. 4 5 6 7 8 9 10. გამარჯობა მისტერ ვალდესეკ. მოგესალმები ჯეიმს. მადლობ. სენიორ. როგორც ყოველთვის, მაგ დაკუთხე შეგნებავთ არა? რა თქმა უნდა, პიეტრო. გთხოვთ? რა? 1 2 3 4 5 5 მადლობ პიეტრო. ვერცხლის ვენახის ერთი ბოთლი. მითხარით. ბლანტი და თბილი არომატით. თუ შეიძლება ბლანტი და თბილი არომატით შვენიერია. შესანიშნავი იყო. ბრავო. მას აუწიო. არა, ძალიან არ აუწიო. აი ასე. ხო, რამენელი და სასიამოვნო. კარგია. ეს CD პლეიერია. თუ ეს მუსიკა არ მოგეწონება, ამ გილაქს უნდა დააჭირო და სხვა ჩაერთვა. გასაგებია? გავიგე. როგორ ცოტა ფრთხილად. ეს რადიოა, დენი. ასე არა. არა. მეც არაფერს ახლო ხელი. ხოლო და ამას გასაგებია? ყველა ფერი გასაგებია. ფრთხილად. It's not funny. ეს სასაცილო არ არის. Alright, Danny. მაშა სედენი. კარგად მომისმინე. იმ შემთხვევაში თუ ყველაფერი კარგად დაიწყო, აი ეს დაგჭირდება. პრეზერვატივია. უსაფრთხო სექსისთვის აუცილებელი. იმედია არ გინდა რომ რამე აიკიდო. უნდა გავიკეთო? ხო, დენი, უნდა გაიკეთო. ამის გაკეთება კი ჩემი დახმარების გარეშე მოგიწევს. ეს საშინაო დავალებად გექნება. ახლა არა. როგორც ხედავ მოგეწონა. ეს არც ერთი არ მომერგო. ყველა მომეწონა. მაგრამ დიდი მქონდა, თუნდრებოდა. შეუძლებელია, დენი. შენ ხომ ვალდესეკი ხარ. ამაზე მთელი 2 საათი დავხარჯე. 2 საათი ამდგარი გქონდა? რა მქონდა ამდგარი? პრეზერვატივს იმ დროს იკეთებენ, როცა ამდგარი აქვთ, გასაგებია? რატომ არ გამორთხილე? დენი, რას აკეთებ? მინდა კიდევ ერთი მოვიზომო. პრეზერვატივს ღეჭავ? არა, ჩოლებები გემოვახს. ნუ სულელო. ახლა კლიენტი მყავს და არ მსალია.
Idioti. Salom shido bisa mister Valdasegi. Pardon James. Ste shegzlet 2 tsuti damitsmot. Mogvienebit. Amas daakhlovit 1 saati dashirdeba. Namdeni? Otuchi mogvardeba ser. Vadot. Salom shido bisa. Magi da dajavshnili gaqts ser? Yes. Dekh. Pietro sadaris. He's out. Avadaris. Albot gasivda. Bisa khlze magi da dajavshnili? Valdasegis. Тхоут გამოყვებით. Скузи, синьор. Тхენი მაგიდა იქითა. კუთხეში უნდა ყოფილიყო? No, როგორც ხედავთ, ეს მაგიდა დაგავებულია, უკაცრავად. Sorry. Подожди, хватит. Игелогике. Суши. Суши. Yes, sir. Yes, sir. Я тоже хочу, რომ ეს მაგიდა დაეჯოშნა. მას ჩემთვის არაფერი თქოს. Ахეთ მომწანდით. Напотит. Ахмерто. Сэр, კარგად ხართ? ჯუმად. მითხარი, ჩემს მაგიდა აქეთ. შორსაა? უკაცრავად, მაგრამ ყურადღებით მომისმინეთ. აქედან ჩემს მაგიდამდე რამდენი ნაბიჯია? დაახლოებით. დაახლოებით 20. მიმართულება საათის ციფრებად ის მიხედვით რომ მითხრათ. 9 საათის მიმართულებით. გზა თავისუფალია? არა. კარგი. მაშინ. ჩემს ძინელა იარეთ და ხმალ ელაპარაკეთ რომ უკარ გამოყოლა შევძლო. ვერ გამიგია რას ნიშნავს ეს ყველაფერი. რატომ არ მითხარით რომ უნდა გავჩერებულიყავი? არ ვიცოდი ეს რომ უნდა მეთქვა. ამის მერე გავითვალისწინებ. აკეთე სერ. აი, თქვენი მაგიდაც ჩვენი არია. სათხარ აქამდე. ნაცნობი იაპონური შეხვდა და გამოველაპარაკე. ლამაზი ადგილია. გვინდა ხომ არ დაგველია. მე სიამონები დავლევ. მეც. ოფიციანტო? გვინდა სმეთ, მეც სერ. Yeah. Perfect. Ну შეიძლება ვეცხლის ვენახის ერთებოთ რომ მოგვიტანეთ ბლანტი და ტკბილი არომატით. Let's order. I'm sorry. Miss Smith. Dear. Дэни? Дэни, шоколадит хар мосрили. Ара, კიდევ დაგრჩა. შეიძლება დაგეხმარო? სხვების განძალიან განსხვავდები. პატარა ბიჭი ვითხარ. ეცი შენ შეყოლაზე მეტად რა მომწონს? შენი თვალები. შენი გამოხედვა. დამოდი შენთან წავიდეთ. Hi, tiger. Teach me tiger how to kiss you. Wow, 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 wow. Show me tiger. ანგარიში. Kiss you. ინებეთ. ჩემო პატარა, რა შეგჭირდება ნაყინი, როცა მე აქ ვარ? О. Teach me first. Teach me. Teach me. I make you understand. Such as რა სექსუალური ღამეა? რა სიტყვი? Yes it is. О, так вот.
აი მეთო ბაბატე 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 კარგად ხარ არა არაფერი აბაზანა ხით არის არა უშავს ეს ჩემი მეგობრის კაბა ასე რომ მგონი ჯობია საერთოდ გავიხადე ხო გავიხადე წამოდი აბაზანას გაჩვენებ ოღონდ ჯერ მუსიკა შევწრო არა ძალიან ძუხა დაჯიქიდა დაგბის ანახაობით მისტერ ცისფერთვალებავ ძალიან მიმზიდველი ხარ ახლა რაღაცას გაჩვენებ ადგომას ნუ შეეცდები მოგწონს რასაც ხედა რა თქმა უნდა მოგწონს ამაზე უკეთესი არაფერი ვინახავს ო პატარა მოგწონს არა ხედავ რომ გადარეული ხარ კარგი ახლა შევამოწმოთ მივაღწიეთ თუ არა იმას რაც გვინდოდა შევამოწმოთ რამე ისე არ არის უნდა გეთქვა არა, მომისმინე. მე ისეთი გოგონას გაცნობა მინდოდა, რომელიც სიბრმავის გამო არ შემიცოდებდა. სიბრმავე? მე კი მეგონა გეი იყავი. მისის ვალდეს ეგი თუ გამოკვლევებს არ დაასრულებს ოპერაციის გაკეთებას ვერ შევძლებთ. გმადლობ ექიმო. დედა ნუ ნერვიულობ, მალე ვიპოვი. ვითამაშოთ? ამ ჯერად ნამდვილად წააგერს. მეგობარო, სათხარ ჩასაგდებათ. კი. მაშასენ, ჯერ უსინათლო აგდებს და არანაირ ფოკუსებს. კარგი? იქნებ სულაც არ არის უსინათლო. კარგი, რაშაგი. ყველა მეც ის ფორმა. ცენტრალურ ეს ოფთალმოლოგია თუ სხვა ორგანოს სპეციალისტი? მოკეტე. რა თქვი? მოდი დავიწყოთ. თამაშობ თუ არა, ქრისტვის ვარ. კარგი, კარგი, მომეციბურთი. ჯიმ, ყალისუნი აქცევს. დასუნი. განავლისუნი. რა? რა შვები? ცხოველო. სუსტების ჩაგვრა მოგწონს არა? როგორ ხარ, მეგობარო? ეს ვინღა? მამიკო ხომ არ არის? ეს რა, შენი მამიკოა? კელი გამიშვი. გამიშვი მეთქი. მაგრამ მოძდე მაგ ნაბიჯოს ლერი. კელი გამიშვი დამპალო. გაუშე ხელი. ეკიმთან რატომ აღარ დადიხარ დენი? დენი, ამიხსენი რა ხდება. ეს გადაწყვეტილება ხომ თავად მიიღე? იცი რომ ძნელია, მაგრამ ხომ ხვდები რომ ეს ოპერაცია ერთადერთი შანსია? გესმის თუ არა? ამან შესაძლოა მთლიანად შეცვალოს შენი ცხოვრება. რატომ არ გინდა ამის გაკეთება? მითხარი. თუ რომ ეს ახელოსნაში ვქნები, კარგი? დენი.
გამარჯობა. გამარჯობა. ბარათი მომწეთ? ინებეთ? ვანდოთ. ეკიმ პიორკინს ვეტყვი რომ აგხარ. ხო, ხო, უთხარი რომ მოვედი. მე აღვარ. დენი? დაწვრნებული უნდა ვიყო რომ ოპერაციაზე ნამდვილად თანახმახარ. და კიდევ. ეკიმ ევანს ერთხელაც დაელაპარაკე. ის აუცილებლად შეძლებს დახმარებას. მოიცე დენი. მოდი პარკში გავისეირნოთ. მინდა რაღაცა გიხსნა. რა უნდა ამიხსნა? ესე მთხოვდები? დენი, ძალიან გთხოვ. დენი. დენი. გთხოვ. დენი, ვიცი რომ ეს ამბავი ადრე უნდა მეთქვა. იმის მაგინდა რომ უკეოსულად ხარ? არა. გეყოფა, დამიჯერა მასთან არ წოლილ ვარ. ჯერ საერთოდ არავისთან წოლილ ვარ. არც მე. საქმე ისაა რომ მე ინდოელი ვარ. მიჯერს ამის ახსნა. მაგრამ ეს სხვა სამყაროა. სხვა ტრადიციები. შენი საქმროს ინდოელია? კი. ინდოელია. გასაგებია, მაგრამ ძალიან გთხოვ, ერთ რამეზე მიპასუხე. შენის გიყვარს? ჩემს ოჯახში ერთგულებას ვალდებულებებს და პასუხის ბებლობას ანიჭებენ უპირატესობას. სიყვარულზე სხვა შეხედულებები აქვს და პირველ რიგში ეს ერთგულება. ერთგულება? დენი, ოჯახის ნების წინააღმდეგ წასვლა არ შემიძლია. ვალდებული ვარ ეს გავაკეთო. მაპატია. დამიჯერე შენს სიბრმავესთან ამას არანაირი კავშირი არ აქვს. ვინ იცის? იქნებ რომ დამინახავ არც მოგეწონა. და სხვა გოგოა ირჩიო. მე ხომ საერთოდ არ ვგავარ ამერიკელს. უნდა წავიდე. დამეშესტომა დავუშვი? არა, არა, დენი. რას ამბობ? დენიშნული გოგოს შეყვარება დანაშაული არ არის. მაგრამ მას არ ქონა ჩემი შეყვარების უფლება, ხომ ასეა? არა. სიყვარული ბუნებრივი გრძნობაა და მისი გაკონტროლება შეუძლებელია. ეს იგივე რაც უნებლიე მკვლელობა? რას გულისხმობ? იმას რომ შეიძლება დავფიქრებდა ცუდი რამ ჩაიდინო. არა. არა, ეს გრძნობა როგორ აღიხსნა? სიყვარულის შესანიშნავი გრძნობა. ო. ვიცი. ეგ იმ დღეს არ გაგიხდიათ? არა. არა, მაგრამ მინდოდა. ეკიმო სატო, ეს უნდა გავაკეთოთ. ფიქრობ ეს შეუძლებელია, რადგან მას ყველა ტესტი არ გაუვლია. ოპერაციამდე ჯერ კიდევ გვაქვს დრო. ყველა ტესტის გავლას მოასწრებთ. კვირდებით, მოასწრებთ. ადამიანთა უმრავლესობა საკუთარ თავს გვერდიდან აკვირდება. დენის თავისი სამყარო აქვს ეკიმო. რომელიც დიდ ძალას აძლევს. ვფიქრობ, რომ ცხოვრების რადიკალური ცვლილებისთვის უკვე მზადაა. ოპერაციის შედეგი, როგორიც არ უნდა იყოს, აუცილებლად გადაიტანს. ნეიროქირურგიის ცენტრი. I'm here
თუ დაგჭირდით აქვე ვიქნები. გმადლობთ. რა იყო? ვით დამთავრდება ეს ყველაფერი? ყველაფერი კარგად იქნება. ხო. იმიტომ რომ რამე ცუდი თუ მოხდა, ვერც ექიმები გადამირჩებიან და ვერც ზეციური ძალები. შენ შესანიშნავი დედა ხარ და შენი ვაჟი თუნდა ამაყობდე. მას არაფერი მოუვა. ამიტომ არავისთან არ მოგიწევს ჩხუბი. კარგი. ათის ნახევარზე მადვიქნები. მზადე აწნევა აკონტროლეთ. ძალიან ნორმალურია. ვიწყებთ. ძნება ნორმალურია. ძნება ნორმალურია. მისის ვალტესეხ. ბოდის გიხდით. ოპერაცია წარმატებით ჩატარდა და დენი თავს კარგად ხსნავს. როდის შეიძლება მისი ნახვა? როცა გაიღვიძებს. ციგიდო რამდენიმე კვლევა უკვე ჩასატარებელი. აბა, თავს როგორ გძნობ? დავიწყოთ, კარგი. თავიდან ცოტა ზეწოლას იგრძნობ. ნორმალურად ხარ? კარგად ხარ? დიახ. კარგი, მადლობთ. ახლა სათონეს გაგიკეთებ. და როცა მზად იქნები, კამერას ჩავრთავ. ძალღონე უნდა მოიკრიბო. მეტყვი, როდეს დავიწყოთ? დავიწყოთ. უკვე? სამთვალზე ვიწყებთ. კარგი? 1 2 3 3. რა მოხდა? მითხრა რას გსურს? რა ხდება? გვითხარი დენი. მეტკინა. სინათლე. სინათლე პირდაპირ ჩემს წინა სინათლის წრეებია. სინათლის წრეები ეს იმას ნიშნავს, რომ თვალის ცენტრის სტიმულირება ხდება. ისმის? სრული სიბნელე აღარაა. ახლა რაღაც კვადრატული ფიგურები ჩანს. თითქოს. კვადრატული? კვადრატული ფიგურა? დენი, ეს პანჯერაა. ჩემ პანჯერას ხედავ. რაღაც მოძრაობს. მოძრაობს. ეს მე ვარ. მე პანჯერას თავ დგავარ. ეგე მოსატუ ახლა თქვენი სამუშაოა. გასაცხისი მშვენიერი იყო. შესანიშნავია. ჰო. თავი ატრაქციონზე მეგონა. არა უშავს, ჩვენ დაგეხმარებით. გილოცა. აბა. შევამოწმოთ. დათხარ? ეხ. დავიწყოთ.
Релизის ავტორია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯი. გამარჯობა შვილ. დედა. მე ვინ ვარ? მამა. გამარჯობა ურჩხოლო. მო. ჩემს ადარეს აქვს ძმო. აიო. ძალიან მაგარი ხარ. ძალიან მაგარი. იქიმო. შენი ძალიან ვამაყობდენი. გონი ეს გამარჯობა. ეს ტვილის კოსტიუმია. შეიძლება დღეს დახვალარ, მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება. ჩვენ რა გველის? პარიზში მომდამ ჩვენი ქალაქი იქნება. დენი. როგორ ხარ? კარგად. მინდა რაღაც გაჩვენო. ეს შენ ხარ? დენი? დენი? დედა? დენი? დედა? ყველაფერი მშვენივრად და შევიწროება ნორმალურად ხდება. ხდები ასე? ასე. კარგია. Лиза. That doesn't sound. ინდური სახელი არ არის. ო. მოგწონს? შენს გიყვარს? ო. ალბათ. უთხარი? No. არა, ამის შესაძლებლობა არ მქონია. ეს თარიღი ჩვენმა ასტროლოგმა გვირჩია. ქორწილისთვის ზუსტად შესაძლებელი ყოფილა. იმისთვის რომ შესაძლო უბედურება თავიდან ავიცილოთ. წინამდგომი ხომ არ ხარ? არა. 26-ის სხვა რიცხვებზე ცუდი არ არის. მალე მოდენო პროცედურებზე გადავალთ და გარემოებების მიხედვით ვიმოქმედებთ. მაგრამ გახსოვდეთ, ჩვენ ახლა აქ არ ვიდგებოდით და ამ თემებზე არ ვისაუბრებდით, რომ არა ის მამაცი ახალგაზრდა მამაკაცი, სახელად დენი, რომელიც ასეც არის კოოპერაციაზე და თანხმად აქვს გაუკვალა ყველა მათგას მიცემ გზაზე გავლას აპირებს. ჯეი გამენაზადა, კი. ახლა გადრი აიღე, წავედით. გამარჯობა დენი, მადლობა გიხდით ინტერვიუზე რომ დაგვთანხმდი. როგორ ხარ? თავს როგორ გრძნობ? კარგად. შეგიძლია ქუჩაში გაიზეირნოთ ან ბორტი თამაშოთ? დიახ, მაგრამ ჯერ შეგובה მჭირდება. არა, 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 არა. კონტრაქტის გარეშე ნაბეჭდს არ გადადგამს. მოდი მოვილაპარაკოთ ჯერ კონტრაქტი და მერე გადაღება. უკაცრავად გვემი ხართ? მე ლორენცო ვალდესეკი გახლავართ, მისი ძმა და მენეჯერი და კიდევ ფირმა ლორენცოს ლიმუზინების მფლობელი. აი ისიც. თუ ოდეს მე გასეირნებას მოისურვებ, ამ ნომერზე უნდა. რა დაემართა? დენი, რა დაგემართა? სასწავლო დახმარებას გამოვიძახებ. ყველაფერი გავაკეთეთ რაც შეგოსნა, მაგრამ როგორც ჩანს, ტვინზე რაღაც გავთვალისწინებელი ზემოქმედება მოხდა. ამიტომ მე ვარ გავრისკოთ. ტიპი სასწავლოთ უნდა მოიღოთ. დენისთვის აუცილებელია წოლითი რეჟიმი.
ამ სათვალის გამოყენება მისთვის არ შეიძლება. ლიზა, ბატები წუთიწუთზე მოვლენ. ლიზა, ლიზა. ლორენცოს ლიმუზინები. დენი, რა დაგემართა? სასწაულს გამოვიძახებ. დავას როგორ გზნობ? არც ისე კარგად. თავი ისე გვთკივა. არ ვიცი, მგონი ამ ტკივილს ყოველთვის გრძნობდი. ეგონი ტკივილი არფეში ვაშია. ასე იმ გოგოს გამოხარ. ეგონი ამ სამყაროს დანახვის შემდეგ მის დავიწყება შევძლებდი, მაგრამ სამწუხაროდ არ მოხდა ასე. Tu sol comandi amor. Mimi saria Puccini's Bohemian. Danishnovs. Polo tsigvalo sheudzlia chveni dapqroba. Ukhrob drogchirdeba. Ramdeni? Arts. Mem kholob deda sheni miqorda. Chemezlo 1000 tseli dalodebodi. Chveso jaxsa omojos. Ისე მე დემოქსონს. Lorenzo's limousine, ბი საუკეთესო ლიმუზინები ქალაქში. Dr. Perkins. ექიმი პიორკინს. This is Lisa. Lisa var. Но центральный автобус родис гадис. Эс автобусия. Бодишкихтит. Чемс мეგობარს უბედურება შეემთხვა. Იმედი მოხსეს ამ ბავშვს გასასწაულს აჩაგვიშხამებს. Am schönes Sagamos gaumorjes. Ჩამოვედით მეგობარო. გეთილიღო შენი მომზადება North Central-ში. ხომარიც რესტორანი ალისფერის პილოს ადარის. არასდროს გამიგია. ქუჩა ხომარიც უოლსეთი. გასაგებია, ამ ქუჩას მოგასწრები, მასთან შეუხვია პირდაპირ იარე და იმ ქუჩაზე გახვალ. დიდი მადლობა. დამატებას გიშურებ და ფრთხილადი არე. რა სჭირს? არ ვიცი. გონი ბრმა.
რა გინდა ავადმყოფო დაბატეთ აქედან მოუსი მეძინება ძალიან გთხოვთ მითხარი სად არის რესტორანი ალისფერის პილო ბიჭო რა გწირს ამ ქუჩის მოპირდაპირე მხარესაა ეს რესტორანი ალისფერის პილოა. შეხ. ლიზა აქ არის დარბაშია. დაგახვათ? დაგახვაროთ? ლიზას ახვა მინდა. დენი? ეს კაცი ვინ არის? ვინ არის? დენი. დენი. აქ არ უნდა მოსულიყავი. დღეს უკანასკნელი შანსი მქონდა რომ მენახე. ამის შესაძლებლობა. მეორე დაღარ მექნება. თუმცა ახლა ეს აღარ მაინტერესებს. ვერ გავნახე შენი სახე. თვალები, ლუჩები, თმა. ახლა ვიცი რომ მოლამაზესი ხარ. ასე არ შეიძლება. გახსოვს თქვენ მითხარი. და აზრისა შენი ოჯახი სიყვარულზე. ახლა მე მინდა გითხრა რა სიჩო ჩემთვის სიყვარული. სიყვარული, შენი ხმა. შენი ხმა, რომელიც ყურში ჩამესმის. ეს ისეთი ნაზია. სიყვარული, როცა მეხები. როცა ბილიგზე მიყავარ. როცა ერთმანეთს გვოცნით. ეს გვოცნა. ეს კოცნა სულს მიფორიაქებს. დენი. დენი. ახლა ვიწყებთ ოპერაციას. დაუღუნებლივ. მორჩა. გამარჯობა. მე დენის ძმა ვარ. გამარჯობა. მოხარული ვიქნები თუ ნებას მომცემთ, ჩემი ოჯახი გააცნოთ. დანახმახართ? წამოდით. გაიცანით, ეს ლიზაა. დენის მეგობარი. ეს დედა ჩემი, ლუჩია. მამა ჩემი ანჯელო და ჩემი და მერი. გამარჯობა. ფრედი პასანი. ანა ვალდანო. რა ხდება დენი? პეპინოვა. ვინ არის ეს ხალხი? ჩემი კლასელები. ახლა რატომ გაიხსენე?
საკუთარ მეხსიერებას ვამოწმებ. დილამშვიდობისა, იდიოტო. დასეუნები. მოკეთე. დილამშვიდობისა, ურჩხულო. არ გეგონათ რომ ყოველთვის ასე საუბრობთ. ლიზა ხარის? გამარჯობა, ტენი. ის ნამდვილად მშვენიერია. ოღონდ ფარდა აქვს შემოხვეული. გასლაპარაკო. შეიძლება სულ ასე ხუმრობდე. მინდა ბოდიში მოგიხადო იმ დღეს სულად მოიქეცი. გითხარი რომ ბრმასთან ყოფნას გერჩივნა ნორმალურ ადამიანთან გეცხოვრა. გეყოფა საკმარისია. ძალიან წუხარ რომ დაშორდი და ვეღარას დროს ნახავ. მართლა ძალიან წუხარ. მართლა გეუბნები. გაჩუმდი. ბოდიშებს ნუღარიხდი. ჯასმინს უნდა გავს. მოვითხარით, საქმე არც ისე ცუდა დაამეთქი. მე და ლიზამ ჩვენი ქვეყნების კულტურებისა და ოჯახების შესახებ ყველაფერი გავარკვიეთ. მისი გაკეთებული სალათინო გასინჯოთ. თავიდან გვეგონა. რა იგზენი? შეხედე როგორი თევზებია. ო, ლამაზია. ამის გაკეთება შეძლებს? დი. მაგარი იქნება. სისხლებით გასხივოსნებულ შორსანს გავხარ. ლერის სიუზი რა ხდება? ხელს ნუგვიშლი. კამასუტრას კითხულობთ. ინდოელებს მაგარი გართობას სწოდნიათ. უკვე შურს კიდეს. ნამდვილად. არც კი სადო. ტელესხოლება ჩემი ახლობლები და მეგობრები მეხმარებოდნენ. რაც თავი მახსოვს, ლერი ჩემთვის მეგობარიც იყო და ძმაც. ამიტომ მადლობის ნიშნად მინდა მას აი ეს ვაჩო. მადლობ. მიყვარხარ ძმაო. ეს მიყვარხარ. მართალია ახალი ლიმუზინი არ არის, მაგრამ ახლა კი ყველა ვერთობით, ყველა ვცეკვავთ. მიდი, მიდი ლერი. მაშას როგორც ხედავთ, ყველა დროის მსოფლიო რეკორდი დავამყარე. ერთ სიცოცხლეში ორჯერ დავბრმავდი. სამაგერად, საყვარელი ქალი ვიპოვე. რელიზის ავტორია ჯეო წერდილი საიტები წერდილი ჯი. ხილად მატარებელს ბრმა მართავს. გზიდან ჩამოკვეცალეთ. რეჟისორი ჯეიმს კიჩი. სცენარის ავტორი კრისტოფერ თეო. პროდიუსერები კოსტა თეო, ჯეიმს კიჩი, ჯოი მელინზი და დეივ შენსკი. ოპერატორი ჯულიო მაკატი. როლებში: კრის პაინი, ედი კეი თომასი, ანჯალი ჯაი, ჯეინ სეიმური, სტივენ ტობოლოვსკი და სხვები.
can see her eyes looking from the page of a magazine. She makes me feel like I could be a tower, big stone tower, yeah. The power to be, the power to give, the power to see, yeah, yeah. Suddenly, yes. She got the power to be, the power to give, the power to see, yeah, yeah. Thank you.